გარემოს დაცვის თემაზე დებატების ეროვნული ტურნირი გაიმართა და მასში მონაწილეობა მთელი საქართველოდან დებატ კლუბების საუკეთესო მოსწავლეებმა მიიღეს. ეროვნული ტურნირი თეგეტა Green Planet-ისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ხორციელდება. დებატების ეროვნული ტურნირისთვის მზადება 5 თვის მანძილზე მიმდინარეობდა და მთელი საქართველოს მასშტაბით 30-მდე სკოლის 400-ზე მეტი მოსწავლე იყო ჩართული. რეგიონებში არსებული დებატების კლუბებიდან შერჩეულმა მოსწავლეებმა რეგიონულ ტურნირებში მიიღეს მონაწილეობა. მათგან შერჩეულმა საუკეთესო მოდებატე მაკი ეროვნულ ტურნირში ასპარეზეს. დებატების ტექნიკების გამოყენებით იმსჯელეს თემების ირგვლივ არსებულ გამოწვევებზე და ერთმანეთს გაუზიარეს ცოდნა და გამოცდილება. ეროვნული ტურნირი საუკეთესო მომხსენებლებს 12 ივლისს საზეიმო ღონისძიებაზე გამოავლენენ. მასშტაბური ტურნირი პროექტის დებატები უკეთესი განათლებისთვის პარკებში ხორციელდებოდა, რომლის მიზანი სკოლებში დებატ კლუბების შექმნა და ახალგაზრდებში დასაბუთებული მსჯელობისთვის საჭირო ცოდნისა და უნარების განვითარება. თეგეტა Green Planet-ის ერთადერთი საზრუნავი არის გარემოს დაცვის მიმართულება, რაც თავის მხრივ მოიცავს სპეციფიური ნარჩენების ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად მართვას, რაც თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ნარჩენები უნდა გადამუშავდეს ისე, რომ გარემოს ზიანი არ მიადგეს. დებატების ეროვნულ ინსტიტუტთან ერთად გამართული ეროვნული დებატების ფარგლებში მონაწილეობას იღებდნენ ახალგაზრდები სხვადასხვა რეგიონებიდან, თბილისიდან და მათი ჩართულობა ამ მიმართულებით და აქტივობები იყო ძალიან მაღალი, რისთვისაც მათ მადლობას უხდით. ეს ახალგაზრდებში ცნობიერება ძალიან აამაღლებს გარემოს დაცვის მიმართულებით, რაც სამომავლოდ ჩვენს მომავალთაობებს აუცილებლად გამოადგება. დებატების ეროვნული ტურნირი ჩავატარეთ, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით იყვნენ ის მოდებატეები ჩართული, რომელიც ერთი სასწავლო წლის განმავლობაში დებატების კლუბებში, დებატების სკოლაში სისტემატურად ემზადებოდნენ და ეუფლებოდნენ დებატების ტექნიკას და გარდა ამისა, გარემოს დაცვის თემატიკაზე ძალიან ბევრს მუშაობდნენ პროექტის დებატები უკეთესი განათლებისთვის ფარგლებში.